მინაშენებმა კომპანიას ფეტის დირექტორს პრესკონფერენციის ჩატარების საშუალება არ მისცეს. თორნიკე ჯანელიძეს, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელის შეტანის შესახებ განცხადების გაკეთებას აპირებდა, მინაშენეები შეუარდნენ და სიტყვა შეაწყვეტინეს. ინციდენტის გამო ფეტის დირექტორის პრესკონფერენცია ჩაიშალა. ხარი 2018 წლის აგვისტოში თუ მე მონოლითური კარკასია იქნება ფურსუკა დაგიბრუნდეკო. რა საკითხი არ გაქვს? მე რომ ქირით ცხოვრობი საკითხი დგას. შენ ბრიფიქს არ უნდა აწყობდე დღეს. 4000 ქართველი ხავს გალახული ფეხქვი. ერთად. თქვენ დღეს ამის უფლებას არ უნდა გაძლევდნენ. არასოდეს. გამარიცხეთ თქვენ პრესკონფერენციები, თქვენ პრესკონფერენციას მოერთოთ ციხეში. ეს იყო წინასწარ დაგეგმილი აფიორა, რომელიც ხალხის ძალისხმევით მერიამაც წავიდა დათმობებზე და მისცა შანსი, რომ კიდევ ერთხელ გამოესწორებინათ სიტუაცია. ვერ გამოასწორეს, ფული მთლიანად შეჭმული აქვს. საუბარი არის ზუსტად იმ 51 მთავრობის დადგენილების გასაჩივრებაზე და მისი პირობების გავრცელებაზე, რომელსაც უბრალოდ ჩვენ ვასაჩივრებთ საკონსტიტუციო სამართლოში. რათა საკონსტიტუციო სამართლოს დადგენილებით მოხდეს ამ 51 მთავრობის დადგენილების გავრცელების გაუქმება ჩვენ კონკრეტულ შენობანაგებობებზე, გამომდინარე იქიდან, რომ ეს აზიანებს ჩვენი ინტერესს და კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ ფინანსურად დააზიანა როგორც კომპანიის ინტერესი, ასევე რეპუტაციულად დააზიანა კომპანიის კონკრეტული საქმიანობაში.